ჩევა პაემანზე წასვლის წინ. ქალი რომ დაგითქვამს პაემანს თავისთან, დაგხვდება გამომწევ კაბით და მკლავებით, შენ უნდა გახსოვდეს რომ უცხო არის და დაკეტე ზურგს უკან ოთახის კარები. არ უთხრა ყავაზე გადაჭრით უარი. Alkohols tu dalebt man meti dalios. Rodesats datrueba guldas mituare rom shenma fikrma da zrunuam gadarios. Leksi tsaukitxi alersze khmadabla. Etsekuem gznebare tamamat ukheshat. Asstavlet uchebis tuchebze gadabma da kotsna aktsie sevdian nugeshat. Utkhari rom misi sunisgan irevi, rom misi sxeuli aprilze nazia, datvale kabaze namtsetsa ghilebi peplebat daberium kerdze rom azian. Აჩვენენ იღაბი, რომელსაც მოიხსნი, მიხვდეს რომ მარტო ხარ და მისი თაივსე. მსუბუქი მისი თმა სახეზე მოისვი, ბევრი ესაუბრე ვნებაზე, მაისზე. გაჩუმდი, როდესაც დაიწყებ ფერებას, რამე რომ ზედმეტი წამოგცდეს ინანებ. ჯობია აჩვენო ვნების გახელება და მერე დაღლილმა თვალები მინაბე. ახლა მან დაიწყო ზრუნვა და გიაროს. ოთახში მთვარის შუქს შიშველი დაუდგეს. ღამემ გათენება რომ დაიგვიანოს მზის ხივად ლოგინზე შენ უნდა გაუთფე. როდესაც გადაღლილს ძილი მოერევა და შენზე დაღვრილი ბურანში ჩარჩება, იქაც არ მოაკლო მგზნებარე ფერება, ვერ შეძლო სიცხადის სიზმრისგან გარჩევა. ადე კი ჩუმად და გამოდის სახლიდან. Თავთან დაუტოვე ყავილის ფურცელი, ვიდრე ამ შეგრძნებას სიყვარულს გახდი და გამოებერება სიმწიფით მუცელი. იარე ცარიელ ქუჩაში თავდახრით, ცუდად მოიქეცი ასე რომ დატოვე. თავს ირჩენ გრძნობებზე უხეში თავდასხმით და ისევ ერთად ხართ შენ და სიმარტოვე. დრო მოვა, როდესაც გონება შეშლილი მიხვდები არავინ გიყვარდა მასავით. მას გრძნობა ექნება შენ და მი შეცვლილი და გულში ჩაგიკრავს საყვარელ ძმასავით. შეცდი რომ ასე ბრმა დაყევი ჩემს ჩევას. Kali rom tavistan paemans dagitkoms istsavle bednier tsutebis shemchneva chatvale es sitqva me shentvis ar mitkoms bravo